როგორ შეცვალა დიზაინერმა გიორგი ქებურიამ სტანდარტული სათვალის ფორმები და როგორ მოირგეს ცნობილმა ადამიანებმა ეს სათვალეები ამ ყველაფერს გავიგებთ თაკო დარახველიძის სიუჟეტში. ნახოთ. Თუ რამდენიმე წლის წინ მოდაში დიდი ზომის სათვალე იყო, ცოტა ხანში ტენდენცია შეიცვალა და მოდის სამყაროში ახალი ტრენდი. ძალიან წვრილი ზომის სათვალე გამოჩნდა. Ინოვაციური ფორმა, რომელმაც პოდიუმიდან ჯერ მაღაზიებში გადაინაცვლა, შემდეგ კი ქუჩაში დამკვიდრდა. ქუჩა ხომ ყველაზე ძლიერი პასუხია მოდის სამყაროში. ალბათ შეამჩნევდით, რომ ბოლო რამდენიმე თვეა ქალაქში უტრირებულად წვრილი სათვალე გამოჩნდა. უკეთია ყველა ასაკისა და სტილის მქონე ქალს და უკეთიათ არა მხოლოდ საქართველოში, თუმცა მისი ავტორი ქართველი დიზაინერი გიორგი ქებურია. Ფიქრობდი ფორმაზე, რომელიც უფრო მკაცრად გამოაჩნდა ადამიანის სახეს და უფრო გამოკვეთავდა და უშუალოდ ვიზუალს. გიორგი ქებურიას სათვალეებს იდაცებენ ვიტრინებიდან პარიზში და არის მოთხოვნა ჰოლივუდიდან. ახალი ტენდენციების ჰიტად ქცევის გზახომ სწორედ ვარსკვლავებზე გადის. სულ რამდენიმე თვის წინ რიანამ ერთ-ერთ ფოტოსესიაში მოირგო. იყო პამელა ანდერსონიც, ჯიჯი ჰადიდიც, თუმცა თავად დიზაინერისთვის ყველაზე მოულოდნელი ბიონსეს დის გამოჩენა იყო. ბიონსე იყო, არ ვიცი, საერთოდ მეგობარმა ჩამიგდა ეს ჟურნალის ყველაზე კეთა და საერთოდ მოულოდნელი იყო. საკმაოდ ბევრი ჟურნალიდანაც გამოხმაურება, ტოპ ათეულებს აკეთებენ ასე ვთქვათ ჟურნალები ყველა ტენდენციური სათვალეების და აქსესუარების, რომელშიც საკმაოდ ხშირად ვარ თოკ.com-ზე ან სხვადასხვა ჟურნალებში. გოგი წერს, რომ 2017 წლის ყველაზე ტრენდული სათვალე გიორგი ქებურიას ეკუთვნის. მოდის მექა ამბობს და მსოფლიო ბაზარზე მაშინვე დაბალფასიანი ანალოგებით ჩნდება. გიორგი ქებურიას დიზაინის მქონე სათვალეს აქ თქვენ ბაზრობაზე შეხვდებით. ძალისხმევა არ დაიშურეს და მაქსიმალურად დაამსგავსეს. ამ სათვალის ფასი აქ ძალიან დაბალია. ვაგიატის მსხვერპლი მხოლოდ გიორგი ქებურია არ არის. ასეთი რამ შეიძლება ყველაზე დიდ მოდის სახსაც დაემართოს. ახლა ხანს იყო მაგალითად შანელის დავა, რომელმაც სასამართლოში მოიგო ეს დავა და რამდენიმე მილიონი დოლარის გადახდა დააკისრა და ამღვევს და ასეთი დავები ბუნებრივია საბოლოო ჯამში დიზაინერების მხრიდან შეიძლება გაირჩეს სასამართლოში და თუ ისინი დაამტკიცებენ, რომ ნამდვილად მათი დიზაინის ასე ვთქვათ, ყალბი ნიმუშების, ყალბი ასლების დამზადება მოხდა, ბუნებრივია რომ მათ უფლება აქვთ ერთი რომ ამოიღონ ასეთი ნიმუშები ბრუნდან და მეორე დააკისრონ დამღებს კომპენსაცია. გავსი სანქციების გატარება გიორგი ქებურიას ჯერჯერობით არ უცდია. ამისთვის დრო არ აქვს. მუშაობს ახალ კოლექციაზე და ახალი სათვალის დიზაინს დიდი სიფრთხილით ქმნის. მინდა რომ ყოფილიყო უფრო საინტერესო და მეტალისგან დავამუშავოთ ძალიან სათვალე და უფრო მკაცრი ფორმა აქვს. ეს თუ უფრო ქალის სილუეტი იყო და უშოთ ეს უფრო ესეთი იუნისექსია და უშოთ შეიძლება ყველა სატაროს. გიორგი ქებურიას 2018-19 წლის კოლექციას და ახალ აქსესუარებს მოდის მიმდევრები Mercedes-Benz-ის მოდის კვირეულის ფარგლებში შეაფასებენ. კოლექციის ჩვენება 6 მაისს არის დაგეგმილი. ქებურიები. ჩემი წვრილი სათვალე. სანდროს დააკოდებოთ. აკეთი რომ. ბუნებრივი ქებურიები. აა შენ Spider-Man ქებურიები გაქო? სანდროს მოუხდებოდა ძალიან. მე ხო რა